Soarele de sări, cei niște semis piroeli stomari, hați am o gesalme bici, dar i-am dîdimat loba, gata semis monetele obișnuiți. Me vnache, așa că sarjola de reacția, atunci când s-a dat stand, dacă aușire bitromenit, Lavrovis ambau se heboda, magram modi David scotim. Teme bitra sa ce hotres, haribașul, giverat, cu ila paracaman charter, zeros, mizan, mimartulat, gaketa, parchaladis, businessmenat, mohseneba, da, rigrom, vera perisaj, overdaina, hada gaugebari, comistus, rasem sa hureboda, sancție, ai ravna, hed, cender, ramo, visminet, dres, haribașul, scans, hade, bebi, sahitai, visit, kmașe, gizelia, tamasta, da, ca și rebit. Pielorikshi, Mistrom Garibashvili, Lavrov Tanertat, Qualoper Sakatebs, Imistvisrom Sakartvelo, Ertadert Platformat, Darches, Rusetistvis, Chvens Regionshi. Me Amashi Zalian Ghmat Var Dartsmnebuli, Dghevandeli Lavrovis Gantskhadebit, Qvela Im Sakmteli Im Dzirganumtsrali Sakmianobit, Romelits Aks Sakartvelos Khelisuprobas Teli Am Periodis Gamvalobashi, Da Praktikulat Es Aris Shetankhmebuli Politika, Rom Regionshi Im Tsvrilebebis Fonze, Ra Tsvrilebebis Khteba. Chuan vizit Somkhetshi, Azerbaijanshi, da zogadat rogoricari geopoliticor vitareba, Sakartvelos ertadert rusul platforma datovebas apirebs Garibashvili. Da Garibashvili da Partskhaladze iziareben ert mrzams, da mes saertot arts gamovrichav, ra tkma unda, ekha me dartsmnebulis shemizlia kivar amashi, rom Garibashvilis zalyan mchidro da mkhari kontakti aks, rogorc Lavrovma tkva printsipshi, Rusetis khelisuflebastan. Amito me da esetia Bidzinaivanishvili Amitom, piruveli, rațari, sestrom, zalia mișolovanie, rom, eurocaușiri, euroatlanticuri integrații, stilgam, umtreli, sakamianova, ai pirda, pripartshala de zegada parua, rasnișna su vinari, ratu gagizian, dar businessmenia, businessmenia, huarari, oligarhia, an paraus, FSB, agenții SRT, da, meure, hauti proba, hoam ca si saubari, hoila sit, huaromelica, amuz dispirida, ne sari suti proba, da, rudisat saubrobstrom, ai თითქოს რაღაცა დიდარია და ხასუსვას რომ გაჭირვებული არ არის. პირდაპირ ამბობს რომ გაჭირვებული ვინც არის, ეს არის დამცირებულად ამბობს ადამიანებზე, უამრავ ადამიანზე, ვისაც არ აქვს ელემენტარული სახსარი. ხო, ეხლა რა ბიუჯეტიდან არ გადაუხდე კი რა დარწმუნებით შემიძლია გითხრათ რომ ბიუჯეტიდან არის გადახდილი ეს თანხა, იმიტომ რომ არავით არის აქ ფიქრები გადარიცხვის, გადმორიცხვის და პენსიონერი მამის ფულის გადარიცხვა აქ არ არის. ხო, ჩვეულებრივი დაელოდე დეკლარაციას ამბობს ხარიბაშვილი. Magram Hati, ai martva, ai arame axna, auxam versia, srațari, șemutava zebuli, mismero, mai mizan mi martulat, gadahte vina, ojaxrom, e ce nebina, ganshoaweba. Abar asta e tebe nehalu. Asta e uzemet izgan maloba și hosuli mazia, la parakiro, rashoaba, matsada, nacep șoris, rogori, ukete se bearian, rogori, duasegi, ciuhebuli, economic, iskoekana, șestava ze sa zogadoe basta, adameni su plebe bida, asta șem de canum, telies periodi, hoama sam. Da, vicero, am helat anhis gadahta, imito gadat, uite, Garibashvili, mă rog, misi o jahidan, am o soliho, e concretul imagalit, e ai raversia, e ai șegizlia, am o supa suhot, da parui sunt stelo baro isa saakashul zei la parakos isa maga saakashul sprenev zei la parakos ta isa naționalul mudrău baze la parakos ben isa dresat comitet isa naționalul mudrău baze la parakos ben tormeti celi gavida tormeti celi da am adamianeps chuen quella vadzlo timi suplebas rom isa cine heli suplebaze la parakos nimitom rom zarmaudgenelia pirdapir ambobs adamiani rom me var mdidari satqats mushaobdio kho ragatsa sambobs ar anse gnis undidres adamiantan mushaobdi. Ha, nu e ha, e ha, mușaubs, cu atât sunt de adamiantan, ubralot, i-a adamiantan, mușaubs, da, da, cu atia, zustata premier-ministra Danishna, adamiant, ma tore, arau, arau, ceva, era glegaribașul. Amita, mă picro, promisari, uti probis gansahireba, corupțiul, arsis gansahireba, e adamiant, da, se va, cu atât sașe, ha, glegaribașul, corupționer, ești un vițod italian, cargat, ha, arat, tavhe, dobi, zvoars, gadadis, han, argad, han, se tocat, amimartulebit, han, imimartulebit, ხან ჩარტერით, ხან საათით, ხან ამით, ხან იმით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე რაც მეჩვენება ყველაზე
Sașișa, dreis, e sari, sunt cuentul martla, guismis, rogoria, geopoliticor, vitareba, am vitareba și rogorcean, scarigeba, da debulia, Ivan Ișus, Ruseptan, rom, eita de tip platforma, dar ce s-a cartolo. E sari, eita de tip axna, grasa se hoa, ketep, cartulii, o sneba, da, e sari, real rot, sabotajit, euroatlanticuri, status se fagara, maxuba sau bari. Amitom, nahet, rogorski, magalitat, status se, ca activ de baholme, geopoliticuri, tu asta zbisi, tu ai, și ai zleba, ei, recomandăți bine, ar sunt dăbă, dar le-am zimuritare. Tavă dați ambobțion pozitivuri signale bimodis. Magram, nahet rogurski, ai amaze gafte urdeba saubari, da iciana, ce-i mame, megobre marom, amheli suplevis pirobevši, zalian tulia, vitareba, magram, sakartolos mokalate, bista geopoliticul, vitare, biscamo arsul, sakartolos bolonde, ce-a rusuli orbitis, kenda, marfotroraga, ce-i nerciun, geopoliticul, tual se zrisi, te este ție, hoi, hadrez vitareba, rogurski, ai este examenele, bicamova, mașinile, lavrovi, ragața, situs, amhel, sakartolos, heli suplevas, mașinile, Garibașul de la Ragazin, Moigonul, impeachment, da, parțala, da, da, parola, da, ironului banc, da, ai rogurski, este examenile, bi modis, ho, ai insulta sa, ca te vezi, ce tahme bulot, Ragazin, da, dar sunt nebulivarom. Rusetii, Kremli, Lavrovic, ide Ragaz, Ragazeps, Ragaz, Ragazeps, am Hels, Sakartolos, Heli Suplebas, candidat status, ca de scotele, bi smirevante. Amitom, eham, tavarie, ai zis, am celul și dau in acotro, metan, e tirusuri platforma și ai zleba, dau ce train. Am region și rațaris. Drasați ძალიან zime și de gebi și izlă am. Foi hauți eu dau hitți ar ce nebichi, ce am optroți algam copia, ce am optrome, setim niște lovania, ne-am dulătesia, magram. Acum da guism de rom, am ar ce nebam de și izlă bazalian beuri am mohtes. Ho, da este ai achetro gvaci ce sucoțrava, am sit cu stiz, a cartul eu țineba rusă tanerta, ta și tahma buat mocme de bene sari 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 niște lovania. Hatia, basam, hariba și lui, ho, americe și erte buștatem și sul bazalian ცოტა ხნის წინ შედაბრუნდა ის და აი ამერიკაზე მაგალითად რა სიტყოდა ის ამაზე მე ვუსმედი ყურადღები და ცალსახად ესეც საგრძნობი იყო მისი სხვაობა ხო აი ეს რას ლაპარაკობდნენ ადრე და რა თქვა ეხლა რომ ის არ ამბობს აუქს ამერიკაზე რომ მას უყვარს ამერიკის შეერთებული შტატები მაგრამ ამავდროულად იძახეს რომ შეიძლება იყოს 100 სხვადასხვაობა რომ ჩვენ ჩვენი ინტერესები გვაქვს ეს არის ციტატა და ამერიკის შეერთებულ შტატებს თავისი აი ეს როლს თამაშობს ეს საკითხი, როგორ ფიქრობთ, აი თქვენ ახსენეთ, რომ რაღაც კრემლიდან იღებს დავალებებს ქართული ოსნება, რომ პირდაპირ მიბმულია კრემლზე, მაგრამ რა არის ამ ყველაფერში? შეთანხმებულად მოქმედებენ. შეთანხმებულად, კი ბატონო, შეთანხმებულად მოქმედებენ, კი ბატონო, ეს არის თქვენი ვერსია, მაგრამ რა არის აქ ეს ამერიკასთან ურთიერთობის როლი, აი რაში მდგომარეობს, აი რა როლს ასრულებს ამ შემთხვევაში, აი რისი თქმა შეგიძლია ამაზე? Icitra, me picroprom, ham, suverenul interesi romozet sau brus, haribașuili, ho, ha, ok, ara, ce pese, agari, roguț, el ce aginep den, ho, mă, aginep da, ho, e tatăl tmașii, ce e treaba, arat ca în schoabul ritorica, ho, smag, ram. Asta vom da cu axo de suverenul democrației, romozet sesenii, apelile pe șirat, e saris ruse, bismier, mogoneli termini. Там холодам холод განსაზღვრავს გეოპოლიტიკურად საკუთარე ასე ვთქვათ იზოლაციაში ყოფნას იმიტომ რომ ჩვენი გადარჩენა სუვერენიტეტის ტერიტორიული მთლიანობის და ზოგადად ეროვნული ინტერესის კულტურის რა ვიცი ყველანაირად აი ჩვენი ტრადიციების როგორც ამათ უყვართ ხოლმე თქმა გადარჩენის ერთადერთი გამოსავალი ეს არის ევროატლანტიკური ინტეგრაცია. ხო, აი უსაფრთხოების ქოლგა არ გვაქვს, აბა რა ვქნათო ქართული ოსნა. ხო, აი ზუსტად ამ უსაფრთხოების ქოლგისთვის უნდა გავაკეთოთ ყველაფერი და შესაბამისობაში მოვიდეს ჩვენი საგარეო პოლიტიკა და საშინაო პოლიტიკა ევროპასთან და ევროატლანტიკურ სტრუქტურებთან. ეხლა მე გეკითხებით, ხო, ანუ აი შო შევხედოთ, ეს რიტორიკა არაფერს არ ნიშნავს, ხო? ამბობს რომ სუვერენულად უნდა ჩვენი ინტერესები გვაქვს, ოღონდ მას დაავიწყლა ერთი რამ, რომ ჩვენი ინტერესი წერია კონსტიტუციაში განსაზღვრულია საქართველოს მოქალაქეების უდიდესი უმრავლესობით, რომ ეს არის ნატოში და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაცია. ეხლა თუ იგი პლახატნიკივით ამბობს, რომ ეროსუვერენული პლახატნიკი იყენებდა ამ ტერმინის მოდოვარს სხვათა შორის, რომ სუვერენული დემოკრატია, სუვერენ ეს არის რუსული ტერმინი, რუსების ინტერესი, რომ საქართველო დარჩეს მარტო იზოლაციაში. ჩვენი ინტერესი არის განვითარება და ჩვენი გადარჩენა და განვითარება მხოლოდ შეიძლება ევროატლანტიკურ კურსზე.
შიახში და ვინც ამის საწინააღმდეგოდ რამეს ამბობს, ის არის საქართველოს ეროვნული ინტერესების წინააღმდეგე. ეხლა რა შეეხება ამერიკის შეერთებულ შტატებს კიდევ. მე დარწმუნებული ვარ, რომ ბიძინა ივანიშვილს რა თქმა უნდა ეშინია ამერიკის შეერთებულ შტატების სანქციების. ამერიკის შეერთებულ შტატებს ესე აუხტე და შემდეგ რაღაცა ყველაფერი აკადრო ელჩს და რაღაცა ბატონი ზარქუას დონეზე დაიყვანო საგარეო პოლიტიკა, ესე არ ხდება რა თქმა უნდა. ეს ეს არის ხატია ფაქტორი ივანიშვილისთვის, ეს რჩება ფაქტორად. აი იყო ვერსია, რომ ივანიშვილი არის მოთამაშე ფიგურა, რაღაც მოწყვლადი, თქვათ, ერთი კონკრეტული მიმართულებიდან და მაგრამ აი რაღაც დაელოდება რა გადაწყვეტილებები იქნება, რომ სანქციების ჭრილში ასევე ღია ტექსტის, ღია განცხადებების გაკეთება შესაძლოა რაღაც გარკვეულწილად საფრთხის შემცველიც იყოს, ხო, იმიტომ რომ ეხა რეგიონული ინტერესები და რაღაც გლობალური პოლიტიკა და ეს მნიშვნელოვანია, ხო, ეხა ესეც არ უნდა დაგვავიწყდეს ჩვენ ამავდროულად. და ძალიან ბევრი სპეციალისტის გამსმენია იმასთან დაკავშირებით, მათ შორის რომ რაღაც ღია ტექსტზე, იგივე ივანიშვილთან დაკავშირებით, ჯერ ჩვენ სტრატეგიული მეგობრების გადასვლა არ გვინახავს და ეს შესაძლოა წინ იყოს. აი ამაზე რისი თქმა შეგიძლიათ? ხო, მე ვფიქრობ, რომ სანქციების შიში მარტო ივანიშვილს არ აქვს. აი ბატონ გინარაძე რო ამბობს, რომ სანქციები კიდევ შეიძლება იყოს, ყოველთ არ ამბობს, ხო? ანუ იციან, რომ გაფრთხილებები იყო, რა თქმა უნდა. ხა ღარიბაშვილ სალივანი რა ელაპარაკა თქვენი აზრით, რამე განსაკუთრებულად აქო, შეუქო რეფორმები ევროატლანტიკურ სტრუქტურებში სწრაფვა თუ რა, ანუ რაზე შეიძლებოდა ყოფილიყო საუბარი? საუბარი იყო იმაზე, რომ საქართველო არ შეუერთდეს იმს ქვეყნების რიგს, რომლებიც არ ღვევენ ცივილიზებულ წყობას უკრაინასთან მიმართებაში. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია გვესმოდეს, რომ სანქციების მხოლოდ ივანიშვილს არა, ძალიან ბევრ წვრილ ჩინოვნიკებსაც უნდა ეშინოდეთ. და სხვა შორის, აი უმრავლესობაში ბევრსაც მათ შორის, სანქციები ეს არ ნიშნავს, რომ დაუშვათ რაღაცა პირად ანგარიშზე გაეყინებათ მარტო. სანქციები ძალიან ძლიერი რამ არის და ეს ნიშნავს, ვთქვათ, გადაადგილების შეზღუდვას, საკუთარი ოჯახის წევრების გადაადგილების შეზღუდვას, რომ დადიან, მიდიან, მოდიან, მოქალაქეობა რო აქვთ ამერიკის შეერთებულ შტატებში, რომ სწავლობენ სხვადასხვა უნივერსიტეტებში. ეხა ეს ზღვარიც თუ გადავა ყველა, მაშინ რა თქმა უნდა ცივილიზებული სამყაროც იმოქმედებს საკუთარი დღისწესრიგის შესაბამისად. ეს დღისწესრიგი არის ის, რომ ჩვენ არ დავეხმაროთ და არ გავხდეთ რუსეთისთვის რუსეთის პლატფორმა ერთადერთი რეგიონში. მადლობა თქვენ. დიდი მადლობა ხატია დაგემშვიდობები. ხატია